Алло. Матано. Руставы Юрий. Алло. Пойми. Алло. Да радио Уцнови. Алло, все, просто. Цармогидкен. Сателефоно шоус, аму Уцнови Зареви. Забыли эту тему. Радио Уцнов Мамджерат, ორი ჩემპიონი ამოიჩემა. კვირის ამოჩევებული ადამიანი, ოლიმპიური ჩემპიონი და საქართველოს პარლამენტის დეპუტატი გიორგი ასანიძეა. გიორგის უცნობი ქალბატონი ურეკავს. გამარჯობა გიორგი, მე კარტოფილის დედალ. მინდა რომ ასე მოხაფაროთ თქვენ ვარჩიშის. როგორ შეიძლება ეს მოახერხოთ? მე შემიძლია მივიყვანო ჩემთან დარბაზში ხელთან. ქნება ყარისხიანი მწვრთნელი. ჯერ ბავშვი რა იყოს ხარიში. ეცი და ბავშვი არის 6 წლის, 7 ხდება. არა, არა, ძალიან პატარა არ დაიგო ჩემო გარდა. ხო, მაგრამ ბავშვი ადრე განვითარდა, წვერი ამოსდის ბავშვი. როგორ? ბატონო? როგორ? წვერი ამოსდის. აი, სატელეფონო საუბარი დავიღე ხარ ეს, მოდი ზარდე 23 ვიქნებით თბილისში, მე ახლა საფრანგეთში ვიყავ. დიახ. და 23-ში დამერეგე? დიახ. ნახავ ბავშვს, ნახავ ჩემი ბავშვს და იმის ფერე ვილახარებ. კი ბატონო. კარგი შემოგარდო. კარგი. გიორგი ბავშვის წვერების პრობლემა არ შეიმჩნია, მაგრამ რადიო უცნობმა მას კიდევ ერთხელ დაურეკა. ბატონო. ალო. ბატონო. მე გელაპარაკეთ ბავშვთან დაკავშირებით. იგენაცალი, მაგრამ მე ორშაბათამდე არ ვიქნები ფინიში. ორშაბათ ჩამოხვალ? კი, ორშაბათ ჩამოვალ და სამშაბათს ვიყურებ. იცით რა, ბატონ გიორგი, ბავშვი ძალიან ხელავს, ძალიან ტირის, ნერვიულობს, ტრამვირებული ბავშვია. არა, არა, აუცილებლად იმა მე ფინიში არ ვარ ეს სამოდელი გადა და სამშაბათთან ფინიში ვერ დავიხარში და აუცილებლად. იმიტომ ხაწუხებს რა, 6-7 წლის ხდება, ეხა და წვერი აქვს ბავშვს, აი წარმოგიდგენიათ როგორი ტრამვირებულია. ხოდა უნდა ნახოთ ახლა ზედაპირას მე ვერ გეტყვით. მე ნახოთ. რომოვიყვან და თქვენ უარი უთხრათ, აი ძალიან ინერვიულებს. უნდა ნახო ბავშვი გალბატონო, მე ხოლმე ახლა ბავშვი თუ რაღაცა უნდა და თუ არის მაგის საშუალება აუცილებლად ახლა. კარგიც და ტირის და მე ვერაფერს ვერ ვეტყვიო დავაწყნა რო. ტირის სამშაბათს არის ვარჯიშები თქო, მაგრამ მე არ მემოდი დარბაზში და სამშაბათს ვიყურებ უთხრათ. აჰა, კარგით. და ჩემი გონებები. ვიცი რომ ძალიან შეგაწუხეთ რა, მაგრამ თქვენი რჩევა მინდა კიდე ერთი რა. ომარ დამცინებენო იძახის აი ამ წვერის გამო. არა, დაგაცინოს კაცო, მე ნახავ მარტო, მე ვარ ახლა საფრანგეთში ნაცვლი. ჩამოვალ მე რა, ხო ვიქნა დროზიტორია რა. აჰა, და ამ წვერზე არავინ არ დაცინებს. ხო გითხარით არა, რომ ჩამოვალ ნახავ ახლა ის ჰაერზე ლაპარაკი არის ძალიან სწორი და მე რატო დაძლევი ჩვენი კაცო, ჩვენი ვაჟკაცო ჩვენი შეიძლება. აი არა, უშო ჩამოვალ ძალებს აქვს. გადმოთქმი. ატოპ. გაიჩენ. რადიო უცნობის კვირის ამოჩევებულ ადამიანს გიორგი ასანიძეს ამომრჩეველი ურეკავს. ბატონო. ალო, ბატონო გიორგი. ხოველებს. გამარჯობა. მე ნესელიძეზე მაცხოვრებელი ადამიანი ვარ. აა, გირე გამარჯობა. იცი რა ხდება? ისა, მე ვარ 120 კილო. ო, ხო და ნიზლა სანიზლაო დავდეთ უბანში ბიჭებმა რა. ხო და იქნება აწამაგებინო ზმურად რა, იქნება ამციო რა. ახლა რომ გაქცეული ვარ და ვერ ახცე. გაქცეული ხარ? ო. ამ წუთას არ მინდა კაცო, მერე ცოტა ხნის მერე. ო, მერე ნახო. ა? 120 კილო არ ახლა 120 კილო შენთვის რა არის? ძალიან ხო რა. კარგი გიორგი. ნახოთ, ნახოთ. მაგ შენ იმედი თუ არა? 500 დოლარიანი ნიზლავი მაგ დადებული, ცოტა შენ. არ ვე სტანდარტზე შეხო სტანდარტ. მერე რა 120 კილო ხო? არ გამოვა. არა, წავაგე ისე იგი? წავაგე, დევი. აუ, დავიღუპე კაცი დო. არავს. აუ, იქნება ვიშველო რამე რა. აა, გიორგი. შენი ამორჩეველი ვარ, ძმაო, შენ რა ხმარ. დაიხარო, შენ ამორჩეველი და სულ ამორჩეველი. ხო, და იქნება ვიშველო რამე რა. აა. კვადროს ეხლა არ ცალია მაგის. არა, აი ამ წუთას არ გეუბნები კაცო. მე რა ნახოთ, მე რა. ვალე მაზე გავი ზეგ, როგორც მოი. როგორც მოი. კარგი. ამ წევი კარგი, ხო? რადიო უცნობის კვირის ამოჩემებული ადამიანი, მოჭიდავე და საკრებულოს დეპუტატი ლუკა კურდანიძეა. ლუკას გურჯაანიდან დაუკავშირდნენ. ალო. ლუკა ხარ? ლუკა გამარჯობა. გამარჯობა. მე კახეთიდან გირეკავ ძმაო. ვარ ძმაო ძალიან დიდი ძალის პატრონი. აი ხარს ვაქცევ ერთით დაჭიდებით და. შენ თამი დაჭიდაობა.
Nu, Goliatia ce are antida vere. Goliatia are o armă, dar ești din Titani sau ara. Salut, Carghi. Te lau, că da, vezi, idă-ți, mă. Caci, mi-a, are gurii ani de zile. Cătul meu, ce crezi, trebuie. Ai cuira, zmau fatije, magar soate vze? Ai huino da, tanta avea ci dote trans. Cătul. Cărghi? Nu, ai ce meu, ce crezi. Ara, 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 cum da mitra, da. Vă, cătru, dacă roșe, cuvet mără, cuvet. Aghi, mașun trebuie mitra, rișenda, im găsit. Აღმოჩნდა, რომ ჩვენს მიერ გამოგონილი პერსონაჟი რეალურად არსებობს. ის კახეთის მაცხოვრებელი და ლუკასათვის ავტორიტეტული პიროვნებაა. რა თქმა უნდა, სახელი? გოჩა, გოჩა მქვია. ზაგვარგენდოს. ჯავახიშვილი ვარ. აა, გოჩას გამოვარჯოს. გამოვარჯოს, გამოვარჯოს. დავკრა, მოიპი. არა, შენთან ვერად მოვარა. რატო, კაცო? Ziarul care era chamabis ce ne dovare Moscova de nu da cu cargi arăt problema iki damba cu irai jos teme că zemlia că tamo ano ui zembe unevi aba sofio chembe mica tu problema arare tu gunda antica sofio chembe mochi da era ce a vira pauz da ravi vira la pauz vin kakhele bi qona chempionebi va cargi cargi bine mai bine Radio Ucnobis, kviri samochemebul adamians Luka Kurtanidzes, Ucnobi Kalbatoni uregavs da kalta chidaobis klubis chamoqalebebashi dakhmarebas tkhovs. Baton ukabdandebit. Isme? Baton uka me gatsokhebs maya asatiani. Chven gvinda kalta chidaobis klubis chamoqalebeba. Da. Ხო, მართლა? რატო შეიცხადეთ ესე? ჩვენ გვინდა რომ კლუბის თავმჯდომარეობა შეგთავაზოთ თქვენ. მე? დიახ. Ну, нам საკითხს ვერ გამოგვიგებ, მაგრამ მე ვთქვი, რომ აქტიური სპორტსმენია, გამომიერეთ საკითხს. ჩვენ ვართ რამდენიმე ქალბატონი, რომელიც ფიქრობთ, რომ გვაქვს ამის ძალღონე და ჯანი ასე რომ ვთქვათ. კონსულტაციების გავლა გვინდა დაგვარიგო ჭკუაი, როგორ ჭიდაობის მაღაცილეთები ჩვენც ვიცით და ჩვენთვისონ ასე ერთობით ხოლმე, მაგრამ გვინდა რომ რაღაც ფორმა მივცეთ ამას და ტრადიცია დავამკვიდროთ და ვთქვათ შეჯიბრებები რომ მოვაწყოთ. აი რა არის საჭირო, ქალს კერდი უნდა აუკრა ისე უნდა ვიჭიდაოთ თუ რაი როგორ უნდა მოხდეს ეს? ამ საკითხზე ატელეფონებს არ არის სასაუბრო და უშუალოდ როდესაც მე ყოველდღე ვარჩიო თავავანთა კლუბში. დიახ. ვარჯიშის პროცესის დროს შეგიძლია დაესწროთ და დაწყების შემდეგ შეგიძლია ჩვენ კონსულტაციას მიიღოთ. მოჭიდავე ქალბატონები თუ არსებობენ ჩვენ მე მგონი ერთადერთები ვართ. ცხოვრებას მოჭიდავებიან დღესდღეობით საქართველოში თორა ისეთი პირადად მოჭიდავე ქალები ჩვენთან არ არიან, არ არის ჩვენ მეგებული. ჩვენ გითხოს რომ ეს არის გამორიცხულიო, იმიტომ რომ მაშინ რომ კერდი უნდა აიკრათ და ჩვენ თანახმა ვართ ავიკრავთ კერც, არ არის პრობლემა. ეგო ასეთი ამ საუბრები ახლა ქალთან მიჭერს, იმიტომ რომ არ არის ეთიკური ამაზე ლაპარაკი და გასაგებია, მაგრამ აი ხელს არ შეგვიშლის, თუ შეგვიშლის ხელს ეს ქალური თქვა. საერთოდ ჩემი აზრი გაინტერესებს. დიახ. ჩემი აზრი თუ გაინტერესებს, ქალის საქმე არის ოჯახის მიხედვით და შულებო გაზრდის მას. ბატონ უკა გაითიშა. არა, მე გაგეთიშეთ ქალბატონო. ანუ თქვენ არ დაგვეხმარებით? უკაცრავად, ჯერ თქვენი ტელეფონის ნომერი მომეწონა, მე რომ მე როდესაც ზადიქნე ამ თემაზე თქვენთან სასაუბროდ, საკადრო პასუხი როგაქვს და ხათქვენ დაფარული ნომრიდან მიიღეთ და თქვენ მომდენ გეშლებათ, რომ ვისთან უნდა დარეკო და რა კითხვებზე უნდა ელაპარაკო. როდესაც გვენა ლაპარაკოს ან ქალბატონ მე უდიდეს პატიცი ხათრო გვეუნეს და ქათრო ადამიანს საერთოდ და როდესაც ლაპარაკობდა კერძო მე ლაპარაკება, ცოტა არაეთიკურია განაცხადი. ხო, ამიტომ როდესაც თქვენ უშუალოდ მე გითხარით, რომ თუ რამის გაკვირვა გინდათ, უნდა მიზანდეთ ჭიდაობის ფედერაციაში და ჩვენ გამოსდება თუ რამე ჭიდობა თქვენ აუცილებლად დაგეხმაროთ. ადრე განვითარდა წვერი ამოსდის ბავშვს. როგორ? ბატონო? როგორ? წვერი ამოსდის. აი, სატელეფონო საუბარი, მე ვიღაცა რა, მოდი, ზარდე 23 შევიკრები თბილისში და ახლა ვიდებ.
Vici ro zalian shegatsuxet ra, magram tken ischeva minda kide erti ra. Omar damtsinebeno itsakhis ayam tsveris gamo. Vici ra xteba, isa. Me var 120 kilo. Ho, khoda, nizla, sanizlao davdet ubashi bichema ra. Khoda, ikneba atsamagebino zmurat ra, ikneba amtsio ra. Ახლა რომ გაქცეული ვარ და რო ვერ ახცე. გაქცეული ხარ? ამ დროს არ მინდა კაცო, მერე ცოტა ხნის მერე. მერე ნახო. ა 120 კგ ვარ ახლა, 120 კგ შენთვის რა არის? ძალიან ხო რა. და რავკა დავეჭიდო ძმო. გააჩნი ახლა, როგორი არ მიგვიშველა. ვიზემ მეუბნები. აბა, საფიო ჩემპიონი ვიყავ თუ. პრობლემა არ არის. თუ გინდა